ევანდელი ჩვენი საუბრის კიდევ ერთი თემა პირდაპირ უცხოური ინვესტიციებს, იგივე FDI-ს შეეხება. უცხოური ინვესტიციები ერთ-ერთი საუკეთესო ინდიკატორია იმის გასაზომად, თუ რამდენად არიან ქვეყნით უცხოელი ინვესტორები დაინტერესებულნი. როცა ქვეყანაში მაღალია FDI-ს შემოდინების მაჩვენებელი, ეს სხვა უცხოელი ინვესტორებისა და კომპანიებისთვის წარმოადგენს მკაფიო სიგნალს, რომ ამ კონკრეტულ სახელმწიფოში ხელსაყრელი ბიზნეს გარემოა. ინვესტიციის ჩადება კი ნაკლებად სარისკო და მიმზიდველია. 2022 წლის განმავლობაში ქვეყანაში პირდაპირი უცხოური ინვესტიციის სახით 2 მილიარდი დოლარი შემოვიდა, რაც წინასწარ შედარებით 61%-ით მეტია. აღსანიშნავია, რომ ინვესტიციების ეს მოცულობა 2017 წლის შემდეგ დაფიქსირებული მაქსიმალური მაჩვენებელია. კონკრეტული სფეროების მიხედვით ინვესტიციებში პირველ ადგილს საფინანსო და სადაზღვეო საქმიანობები იკავებს. რისი მიზეზიც ის არის, რომ ქვეყნის თითქმის ყველა ძირითადი კომერციული ბანკი უცხოური აქციონერების საკუთრებას წარმოადგენს. ორი უმსხვილესი საფინანსო ჯგუფი კი ლონდონის საფონდო ბირჟაზეა განთავსებული. მეორე ადგილს სექტორებს შორის უძრავი ქონება, მესამეს კი წყალმომარაგება და ნარჩენების მართვა იკავებს. თანვა ინვესტიციების შემადგენლობაში წამყვანი ადგილი არსებული ბიზნესების რეინვესტირებას უჭირავს, რაც 1.3 მილიარდ დოლარს შეადგენს, ანუ 65%-ს. უშუალოდ სააქციო კაპიტალში ჩადებული ინვესტიციების ზომა კი გასულ წელს 686 მილიონი დოლარი იყო. საქართველოში FDI-ს ზრდის საკითხს ამოეხმაურა მსოფლიოს ბანკის რეგიონული დირექტორი სებასტიან მოლინოს. და შეგვიძლია მოვისმინოთ მისი კომენტარი ამ საკითხთან დაკავშირებით. I'm very pleased to see მოხარული ვარ პირდაპირი უცხოური ინვესტიციების ზრდის მაჩვენებლით. პანდემიამდე FDI შეფარდება მთლიან შიდა პროდუქტთან 8-დან 8.9%-ამდე. შუალედში მერყეობდა, რაც გაცილებით აღემატება ევროპის და ცენტრალური აზიის ქვეყნების მაჩვენებლებს, სადაც ის ამავე პერიოდში MSCI-ს 3.5%-ს უდრიდა. საქართველოს კარგი შედეგი აქვს პირდაპირი უცხოური ინვესტიციების მოზიდვის კუთხით, მაგრამ პრობლემა ისაა, რომ ის სიმდიდრის გაზრდაზე უფრო იყო მიმართული, ვიდრე პროდუქტიულობის გაზრდაზე. ახლა საქართველოს ამ ტრენდს დი შეცვლის საშუალება აქვს გულისხმობ პროდუქტიულობისა და უნარჩვეების საკითხებს. ჯერა რომ გაცილებით მეტი შეიძლება გაკეთდეს არამხოლოდ FDI-ს ამ დონის შესანარჩუნებლად, ასევე მის გასაზრდელად, მით უფრო იმ შემთხვევაში თუ საქართველოს კანდიდატის სტატუსი მიიღო და ევროპასთან მჭიდრო თანამშრომლობა განაგრძო. გიორგი, რომელი ქვეყნებიდან შემოდის საქართველოში ყველაზე მოცულობით ინვესტიციები? საქართველოში ინვესტიციები ტრადიციულად უკვე ყველაზე მეტი რაოდენობით, რა თქმა უნდა, გაერთიანებული სამეფოდან შემოდის. საუბარი გვაქვს, რა თქმა უნდა, 428 მილიონ დოლარზე. გაერთიანებული სამეფოს პირველ ადგილზე ყოფნა იმ ფაქტით არის განპირობებული, რომ ლონდონის საფონდო ბირჟა სწორედ აქ ხდება. მეორე ადგილზე ესპანეთია 367 მილიონით, ამ შემთხვევაში უკვე საკითხი ეხება კომპანია აქვალიას. მესამე ადგილს ამერიკა იკავებს 163 მილიონით, შემდეგ უკვე მოდის ნიდერლანდები, ირლანდია, ჩინეთი, თურქეთი, ჩეხეთი. ხოლო მეცხრე ადგილს ამ შემთხვევაში იკავებს რუსეთი, საიდანაც 71 მილიონი დოლარის პირდაპირი უცხოური ინვესტიციები შემოვიდა. იაპონიაზე კი 68 მილიონი დოლარი მოდის. რაც შეეხება დანარჩენ ქვეყნებს, მსოფლიოს ქვეყნებს, ამ შემთხვევაში 329 მილიონი დოლარი ისთანხა, რომელიც საქართველოს სხვა ქვეყნებიდან მიიღო. გიორგი, საინტერესოა ქვეყნებთან ერთად იმ კომპანიების ჩამონათვალით, საიდანაც ყველაზე მეტი მოცულობის FDI მივიღეთ. რომელი კომპანიებია ესენი, თუ შეგიძლია ამაზე ისაუბრო? ცხადი ამ საკითხზე BMG-მ გამოითხოვა ინფორმაცია, მივიღეთ შესაბამის მონაცემები, თუმცა ხაზგასმით უნდა აღინიშნოს, რომ ეს რეიტინგი არ არის დალაგებული მოცულობის მიხედვით და იგი მხოლოდ სიას წარმოადგენს. მაქტიკომი, თბილისი ენერგი, ენერგოპრო ჯორჯია, ტოიოტა, ჯორჯია გლობალ იუთერაზი, აკვალია საქართველო, სითილოპტი, ბიჯეო ჯგუფი, ეპამ სისტემსი და ჩინეთის საინჟინრო კორპორაცია. ეს არის იმ კომპანიების ჩამონათვალი, რომელთაც ყველაზე დიდი რაოდენობის FDI მიიღეს. გიორგი, ქართული რეალობა გასაგებია და ჩვენ საერთოდ ჩვენს მაყურებლებს უკვე შევაჩვიეთ, რომ ძალიან ხშირად, როცა იდება სტატისტიკა, ამ სტატისტიკის შესახებ მოახსენებთ. თუმცა ძალიან საინტერესოა სხვა ქვეყნებში რა ხდება და როგორ რამოცულობით პირდაპირ უცხოური ინვესტიციებს იღებენ სხვა ქვეყნები. უცხოური ინვესტიციების მიღების გლობალური რეიტინგი, ნუ საქართველოს რეალობისგან რა თქმა უნდა განსხვავებულია. პირველ ადგილზე ტრადიციულად ყოველთვის ამერიკის შეერთებული შტატები იკავებს, რომელმაც ერთ წელში მიიღო 367 მილიარდი დოლარის FDI. საქართველომ კი, როგორც მოგახსენეთ, 2 მილიარდის. მეორე ადგილს იკავებს ჩინეთი 181 მილიარდით, მესამე ადგილზეა ჰონგ-კონგი, როგორც ხედავთ, ძირითადად ამ შემთხვევაში აზიური სახელმწიფოები დომინირებენ ხუთეულში, ხოლო მეხუთე ადგილს კანადა იკავებს, რომელმაც 60 მილიარდის FDI მიიღო ერთი წლის განმავლობაში. და ჩვენ როგორც ვიცით, FDI-ს არამარტო მიღების, არამედ მისი გაცემის სტატისტიკაც არსებობს. საინტერესოა,
რომელი ქვეყნები გასცემს ყველაზე მეტ ინვესტიციას სხვადასხვა ქვეყანაში, როგორია რეიტინგი? დიახ, FDI-ს გაცემის სტატისტიკაც არსებობს. საქართველოში ყური ამაზე შეჩვეული არ გვაქვს, იმიტომ რომ საქართველო ძირითადად ინვესტიციებს არ გასცემს, იღებს ხოლმე. გაცემის სტატისტიკაში ამერიკის შეერთებულ შტატებს უფრო მაღალი მაჩვენებელიც კი მიღებასთან შედარებით, ამერიკამ ერთ წლის განმავლობაში საშუალოდ 4.3 მილიარდი დოლარის ინვესტიციები გასცა. მეორე ადგილს იკავებს გერმანია, რომელმაც 152 მილიარდი დოლარის FDI გაიღო. მესამე ადგილზეა იაპონია 157 მილიარდი დოლარით, 155 მილიარდით არის ჩინეთი, ხოლო მეხუთე ადგილს ბრიტანეთი იკავებს 108 მილიარდი დოლარით და როგორც მოგეხსენებათ, ბრიტანეთი არის საქართველოს FDI-ს რეიტინგში პირველ ადგილზე, სწორედ ლონდონის საფონდო ბირჟის დამსახურებით.